მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენ ვყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტარო ზელანდიის გაშლა, საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში, ახლო მომავალში? ნახოთ აბა, რას გეკმავს, რას გიმზადებთ სამყარო? Რა იქნება ეს, რა სიურპრიზი? Ra scenarii, ra ikne, baba v-a năhut. Da, tu când rogor unda șehutet, ai am situație. Baba v-a năhut. Dar și videos bolom de mi uret mis minet, ce ilbat cu ene hoti za damien, vizedat, rezonir de bez informații, an vizat zalient adgeba es informația. Sam Harotgan. Uahloves momavalshi. Raz gegmav samqaro tkven tvis. Uahloves momavalshi. Ak chanxart tkven emotsiebshi, ekhla khedavt zalyan iset emotsiebshi, pikriani da tkven gindat rom ai ragatsnerat gamokhvidet am situatsiidan. Ragatsa da es autselbat mokhteba, imetom ak chans mzis energia, romelits aris სანახევრ ნახევარზე მეტი არის ემოციებში. თქვენ იმყოფებით ნახევარზე მეტი ემოციებში და იცით რა არის თქვენი სურვილის მიხედვით თქვენი სურვილიც არის რომ ამოხვიდეთ აი ამ ემოციებიდან თავი დააღწიოთ ამ ემოციებს ვინაიდან თქვენთვის ძალიან კარგი მომავალი ჩანს აქ მზის ენერგია ძალიან მშვიდობიანი გამარჯვება რაღაცა საკითხში როიტყვენ აი მშვიდობიანად გამოსვლა ჩანს, იცით? Აი რაც არ უნდა იყოს, რაც არ უნდა იყოს აი ამ სიტუაციიდან. Ნახოთ შემდეგ, აბა ნახოთ. Აი თქვენი სულიერი სიმშვიდე ჩანს აქ სამყაროსთან დაახლოებული ხართ და იცით რა არის თქვენ ახერხებთ რომ აი რაღაცნაირად დააქვეითოთ და მნიშვნელობა დაუკარგოთ ამ თქვენს საფიქრალს, გესმით? თქვენს საფიქრალს მნიშვნელობას რომ დაუკარგავთ, ანუ სიმძაფრეს რომ შეასუსტებთ, ეს ტვირთი თქვენ უკვე მოგიხსნებათ. Თქვენ ამას შეძლებთ. Ესე იგი, რა ხდება? თვალი უნდა დახუჭოთ, ნუ სანახევროთ მაინც, აი რაღაცა პრობლემაზე. Ეს არის ერთგვარი ტვირთი თქვენთვის. თქვენ თუ გინდათ განთავისუფლდეთ ამ ტვირთისგან, მაშინ თქვენ უნდა აი ამ მნიშვნელოვანება, აი ამ რაღაცა პრობლემის, ხო? Უნდა დაასუსტოთ, ხომ გესმით? Აი რაღაც თქვენი ყურადღება, თქვენი ყურადღების კონცენტრაცია უნდა მოადუნოთ აი ამ მოვლენის მიმართ და შესუსტება და შესაბამისად ეს ტვირთიც მოიხსნება. Შემდეგ ვნახოთ აბა როგორ, ესე იგი, თქვენი ნაბიჯი მაინტერესებს, თქვენი ნაბიჯები. Თქვენი ნაბიჯები, თქვენ ალბათ სამყაროსთან დაახლოებული ხართ, ან ძალიან ეკლესიური, ძალიან რაღაც, იცით, სულიერ სიმშვიდეს ნახულობთ ლოცვაში, რაღაცა მედიტაციებში შეიძლება, ან და შეიძლება თქვენ ისეთი შეგნება გაქვთ. Ისეთი შეგნება გაქვთ, რომ აი შეგიძლიათ თავისუფლად რომ ამოხვიდეთ რაღაც აი ესეთი საფიქრალიდან ადგილად გამოხვიდეთ, თუმცა ძალიან ემოციური ხართ, მაგრამ თავს აკონტროლებთ. აკონტროლებთ, ეს ძალიან ბევრს ნიშნავს. Იცით რა არის თქვენ როგორც ასეთი პოზიტიური პიროვნება ჩანხართ, როგორ ენერგიებსაც გამოასხივებთ, ხო, იგივე ენერგიებით პასუხობთ თქვენ სამყაროს. სამყარო თქვენზე ზრუნავს, აი ნახეთ, ზრუნავს თქვენზე სამყარო თქვენს კეთილდღეობაზე. ვნახოთ რას გიმზადებთ, ხო? Რას გიმზადებთ, ნახოთ აბა სამყარო თქვენ. Eti tzamit arșemilea santeli aravam toehlave, santel zavantep de moval. Aia se. Ese egi s-a dgav cerdit. Aho. Ესე იგი, რას გიმზადებთ, მოდით ნახოთ, აბა რა გეკმები აქვს სამყაროს თქვენთან მიმართებაში. Პირად ურთიერთობაში შევეკითხოთ ჯერ, ჯერ პირად ურთიერთობაში შევეკითხოთ. მოდით ეს ავიღოთ. Პირად ურთიერთობაში შევეკითხოთ, რა გეკმები აქვს სამყაროს თქვენთვის მომავალში. Რას გიმზადებთ? Რა მოიჩქარეს თქვენკენ? Აბა ნახოთ. Პირადი ურთიერთობა. Pirati urtiertoba.
აი ნახეთ, თქვენი წარმატება პირად ურთიერთობაში, პირდაპირ გრძნობებს ეთამაშებით. გრძნობებს. Da, იცით რა არის თქვენი ქვეცნობიერი ჩანს აქ თქვენი სურვილი ჩანს რომ იყოთ ამ სიყვარულში ამ საზეყვარულო ურთიერთობაში თქვენი ხედვა ჩანს თქვენი ინტუიციური ხედვა თქვენ ძალიან კარგად ხედავთ ამ პიროვნებას ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა ცოტა არ იყოს იცით რა არის ბურანშია მისი ხასიათი ბოლომდე ვერ გაგიცნიათ ვერ გაგიგიათ ბოლომდე კიდევ ვინ არის და აი ამასთან დაკავშირებით ცოტა სევდაში ხართ, მაგრამ მაინც ეთამაშებით აი ამ გრძნობების რაღაცა ტალღას. Აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. Ვნახოთ, თქვენ სიმყარეს ნახულობთ თქვენს რწმენაში, რომ ყველაფერი კარგად იქნება და რა თქმა უნდა, თქვენ ეს რწმენა გადაგარჩენთ. Რწმენა ბევრს ნიშნავს. Თქვენ მართლაც თქვენთვის მართლაც ყველაფერი კარგად იქნება, იმიტომ რომ თქვენ ეს გაძლიერებთ, გესმით? Ეს რწმენა უკვე თქვენში დევს, როგორც აფირმაცია ისე, როგორც თვითშეგნება და თქვენში დევს ეს პროგრამა, ასე ვთქვათ, აზრი, ფორმა, რომ ყველაფერი კარგად იქნება და მართლაც ყველაფერი კარგად იქნება. Ნახოთ აბა, თქვენი გამარჯვება ჩანს აი ამ რწმენის გზაზე, თქვენი გამარჯვება და აი ამ გზით, აი ამ კურსით განაგრძეთ. Ვნახოთ შემდეგ რა მოდის. Აი აქ ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა, გრძნობები, რომანტიკული შეხვედრა. Და იცით რა არის რა ჩანს აქ, აი გულიდან გამოსხივებული აი ეს გრძნობა. Გრძნობა ეს მწვანე ფერი, მწვანე სიყვარულის ფერი, გესმით? Აი თქვენ გამოასხივებთ აი ამ სიყვარულს, ხო? Და რასაც გამოასხ, რა ენერგიასაც გამოასხივებთ, იმას გიბრუნებთ თქვენ სამყარო. ის დაგიბრუნდებათ. Რაც შეეხება ამ პიროვნებას, თქვენ ძალიან ვერ ამშღავნებთ თქვენ ამ თქვენს გრძნობებს, ეს პიროვნება უფრო ამშღავნებს. მას შეუძლია რაღაცა პატარა, რაღაც საჩუქარი მოგართვათ და რაღაცნაირად დაგანახოთ, რომ მას აი თქვენს მიმართ აქვს გრძნობები, მაგრამ თქვენ ჩაგედილი ხართ. Რატომ იკეთებით ასე? Რატომ არ გაქვთ ნდობა ამ პიროვნების მიმართ? Აბა ვნახოთ, რატომ არ გაქვთ თქვენ ნდობა ამ პიროვნების მიმართ? Თქვენ ძალიან გამგრძნობიარებული ხართ, ძალიან გრძნობიარე პიროვნება ხართ, აი პატარა რაღაც ნეგატივების მიმართაც კი. ცოტა არ იყოს ეს ზედმეტია, იცით რა არის? ყურადღებას ნუ აქცევთ, აი გონება ხედავს, ხო? გონება ხედავს აი ამ რაღაცა ნეგატივებს. მოდი თქვენს გულს შეეკითხეთ, თქვენს სულს შეეკითხეთ, რამდენად არის მისაღები, რამდენად არ არის მისაღები ეს ნეგატივები. Თუ არ არის მისაღები, მაშინ უნდა გათიშოთ ეს ურთიერთობა, ხო ესია? მაშინ რაღაც ურთიერთობთ ამ ადამიანთან. აი აქ არის თქვენი მფარველი ანგელოზი. Ნუ გეშინიათ ნურაფრის, თქვენ სამყარო დაგანახებთ ყველაფერს, მინუსებსაც, პლუსებსაც და საშიშროებასაც, რაც შეიძლება მოდიოდეს ამ ურთიერთობიდან. Შემდეგ აი ნახეთ, თქვენ ეძებთ ამ ურთიერთობაში საყრდენს. Და თქვენთვის არ არის ის საკმარისი არ არის ის საყრდენი, რაც დღეს გაგაჩნიათ თქვენ ამ ურთიერთობაში. Და საინტერესოა, არადა გინდათ, რომ აი ეს იყოს ის ურთიერთობა, რომელსაც თქვენ ელოდებოდით ამდენი ხანი. ნახოთ აბა. Მინდა გითხრათ, რომ ეს რაღაც თქვენ გაცდუნებთ, იცით, აი ეს რაღაც ნეგატიური ენერგიები თქვენ გაცდუნებთ, რომ თითქოს ეჭვები შეგაქვთ, გადაჭარბებულად ეჭვიანი ხართ აი ამ ურთიერთობასთან მიმართებაში. თითქოს თქვენ ფიქრობთ, რომ ეს ადამიანი არ არის თქვენ სათქვენო, თქვენს მიმართ არ არის ერთგული, რაღაცას მალავს, აი რაღაც თითქოს ეს ეჭვები არ გასვენებთ. აი ნახეთ, ეს ეჭვები არ გასვენებთ, მოსვენებას გიკარგავთ. თქვენ უნდა იცით რა, შეხედოთ ამ სიტუაციას ძალიან პოზიტიურად, პოზიტიურად შეხედეთ, მოდით. ორივე მხრიდან ფურცელზე ჩამოწერეთ მინუსები, პლუსები, ყველაფერი.
რამდენია მინუსი, რამდენია პლუსი, რამდენად მისაღებია ის მინუსები თქვენთვის. გესმით? Რამდენად მისაღებია. Და აი ასეთნაირად გააკონტროლეთ აი ეს თქვენი ეჭვები. Თლიანად ეჭვებში ნუ ჩაეფლობით. წინააღმდეგ შემთხვევაში ურთიერთობა არ წავა ისე, როგორც თქვენ გინდათ. Ნახეთ, აქ ამოვიდა პოლარიზება ადამიანების. Ხართ ერთ ხაზზე, მაგრამ სხვადასხვა მიმართულებით. Ეს რანაირი ურთიერთობა არ ვიცი. Გინდათ ერთად ყოფნა, მაგრამ რაღაცა გიშლით ხელს ამ ურთიერთობაში. Არის ცოტა არ იყოს კონფლიქტური ურთიერთობა, რაღაცა ჩუმი კონფლიქტია, იცი, სულიერი კონფლიქტია რაღაცნაირად თქვენ შორის. Რაღაცა გიშლით ხელს რომ გაიხსნათ ამ პიროვნებასთან. Მე მგონი ეს რაღაცა კომპლექსია თქვენში, რაც თქვენვე უნდა მოაგვაროთ ეს საკითხი. Ai nachet da amovida kidevats es rogor unda moagvarot tken gantavisupleba gjirdebat ai am ragatsa kompleksebiskan autsilebat es kompleksebi tken khanikit migakhetkebt khanaket mogakhetkebt da mogret ai am ragatsa uarqopit energetikashi gaburtavebt da gatsvalebt itsit gatsvalebt tken marto amastan ariknebit ese sheliba sva rom iqos imastanats eseti iqot itsit ragatsa ai mitkomebi gaqtavde u უნდო არენდობით, გესმით, ადამიანს თითქოს ესე გონიათ რომ რაღაცა გატყუებთ და რაღაც. Მოდი ნახოთ, შევეკითხოთ, აბა როგორი წარსული ქონდათ თქვენ? Აბა შევეკითხოთ. Იქნებ თქვენ წარსული ქონდათ ასეთი რაღაცა მტკივნეული გამოცდილება, ასე ვთქვათ, მტკივნეული გამოცდილება და მას მერე ხართ ესე. Აბა ნახოთ, რა ესე უნდოთ ხართ ადამიანის მიმართ. Აბა ნახოთ, წარსული, როგორ ჩანს, თქვენი წარსული, აბა ნახოთ, თქვენი წარსული, ჩანს რთული წარსული, ბრძოლა თვით დამკვიდრებისთვის, თავის გადარჩენისთვის, კი ბატონო. Და თქვენ უნდა გახსოვდეთ, რომ ჩვენ ღვთის შვილები ვართ, ღვთის სახით მოვლენილები. Მიკროსამყარო, ხო, აი ამ დიდ სამყაროში თქვენ შეგიძლიათ თქვენი ცხოვრების მართვა ისე როგორც თქვენ გინდათ. Თქვენ შეგიძლიათ აი როგორ გითხრათ გამოძერწოთ თქვენი ყოველი დღე. Აქ არის ციფრის 3-იანი. 3-იანი, რომელიც ნიშნავს რაღაც განვითარებას. Თქვენ განვითარებადი ადამიანი ხართ, საკუთარ თავზე ზრუნავთ, საკუთარი თავის განვითარებაზე ფიქრობთ. Ისევ ამოვიდა ეს. Ისევ ამოვიდა, როგორც ეთყობა წარსულში, წარსულის აი ეს რაღაცა წინააღმდეგობრიობა. წინააღმდეგობებთან გიწევდათ თქვენ აი შეჯახება, შებრძოლება და მოგვარება. Და აი ამ წინააღმდეგობების მოგვარებაში ცოტა არ იყოს დახრილი ხართ. Da, ai zustat amasan da gavshirebit, ai saris is tsinaagdogoba, razedats vsaubrobt tkveni daghliloba, nakhet, tkveni daghliloba ai am ragatsa jojo negativur energiebis tsinaagdeg brzolashi, romlebits qovlotvis gegobebodnen tsin gzaze. Vnakhot ets ekhla rogor khedavt aba ekhla atsposhi, nu atsposhi moqvebat is tvirti. Წარსულის ის ტვირთი თქვენ წარსულიდან ვერ გამოდიხართ რაღაცუნღაც, ეს არის ერთგვარი ტვირთი თქვენთვის. Და რო არის უკვე რომ თქვენი კომფორტის ზონა მონახოთ, მოიწყოთ და იგრძნოთ საკუთარი თავის კომფორტი და თქვენ ამ კომფორტში თქვენი თავი. Ვისთანაც არ უნდა იყოთ, სადაც არ უნდა იყოთ, თქვენ შეგიძლიათ მოიწყოთ თქვენი სივრცე. Კომფორტული სივრცე. Აი ნახეთ, არ გასვენებთ თქვენ აი ეს რაღაცა ხასიათი თქვენი, გესმით? Თქვენ უნდა განთავისუფლდეთ, თითქოს ჩაკეტილი ხართ. განთავისუფლდეთ აი ამ ჩაკეტილობისაგან. Შეიძლება წარსულის რაღაც, წარსულში ხართ ჩარჩენილი, იცით? Და ეს წარსული ისე კარგად გაქვთ შენახული და ისე ხართ ჩამყაუჭებული, რომ აი ხელს არ უშვებთ პირდაპირ. გამოდით შემოკარგო წარსულიდან, გამოდით და იცხოვრეთ მომავლის აი ამ რაღაცა კარგი პოზიტიური დღეებით, რასაც თქვენ სამყარო გინძადებთ. Აი ნახეთ.
სამყარო თქვენ გიმზადებთ ყველაფერს კარგს. თქვენ შეგიძლიათ რომ აი ეს რაღაცა ნეგატიური ენერგიები, ნეგატიური ძალები ძალიან მშვიდობიანად ჩამოიშოროთ თავიდან. Modit ეხლა შევხედოთ, წამიქცა მობილური. ეხლა შევხედოთ ჩვენ რას გიმზადებთ სამყარო. Რას გეკმავს თქვენთან მიმართებაში სამყარო. Modit აი აგჯობია რომ მე ეხლა ოშოძენ ტარო გავშალო და დავიხმარო ამასთან დაკავშირებით თუ რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში. Ოშოძენ ტარო. Ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ თქვენს წარსულზე. Ესე იგი, როგორ გრძნობდით თავს წარსულში, აწმყოში და ეხლა შევეკითხოთ ოშოძენ ტაროს თქვენი მომავალი. Რას გიმზადეთ? Რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? Აი ნახეთ რას გეკმავს სამყარო არის თქვენთან და თხოვლობს თქვენთან თანამონაწილეობას, გაძლევთ ენერგიას, გავსებთ ენერგიით და ვნახოთ აბა, აი ნახეთ ახალი ხედვა. Ხედვა, ეს არის სარკისებური. როგორც თქვენ დაინახავთ სამყაროს, ისე დაგინახავთ თქვენც ის. Ამიტომ შეხედეთ სამყაროს პოზიტიურად, განეწყვეთ პოზიტიურად, რომ სამყაროდან წამოვიდეს მეტი მადლი, პოზიტიური მადლი, პოზიტიური ენერგიები თქვენკენ. აი ნახეთ ახალი ხედვა, რაღაცა ახალს დაინახავთ, რაღაცა ახალს. ეს არის თქვენზე დამოკიდებული. შეიცვალეთ მიდგომები რაღაცა მოვლენების მიმართ, ნუ დაიძაბებით. აი ნახეთ ჩანს აქ კარმული არკანიც ჩანს, შეიძლება რაღაცა მომენტში. Მე ახლა ვსაუბრობ თუ რას გიმზადებთ სამყარო. Შეიძლება რაღაცა მომენტში ჩიხში აღმოჩნდეთ გესმით, ჩიხში. Ეს შეიძლება ეხებოდეს პირად ურთიერთობას, შეიძლება ეხებოდეს კარიერას, ბიზნესს. Შეიძლება ჩიხში აღმოჩნდეთ და უცბად რაღაცნაირად დაიბნეთ, რომ აი რა გზას დაადგეთ, საით წახვიდეთ. Ეს არის ერთგვარი წინააღმდეგობა, რომელსაც თქვენ წინაპრები გაფრთხილებენ. აი ეს არის კარმული არკანი, გაფრთხილებთ თქვენ, რომ იყოთ ფრთხილად რაღაცა მომენტში, რაღაცა გამაფრთხილებელი სიგნალი მოდის. ესეც სამყაროდან რაღაცას ელოდეთ, რაღაც განსაცდელი თუ რაღაც გამოცდა. კი ბატონო, აი ამ განსაცდელის გადალახვის შემდეგ თქვენ გელოდებათ წარმატება, დიდი წარმატება. მაგრამ ეს როგორი წარმატება იქნება, იცით? Ძალიან თავბრუდამხვევი წარმატება და ხიბლში არ ჩავარდეთ, ხიბლის გეშინოდეთ, ხო? ხიბლში არ ჩავარდეთ, იმით რომ ხიბლი ყველაფერს აფუჭებს. Შემდეგ რა გელოდებათ მომავალში? რას გეკმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში? თქვენთან იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი ციკლი. Ახალი ციკლი იწყება და როგორც ხედავთ, თქვენს მიმართებაში გეგმავს სამყარო, როგორც მშვიდობიანობას, როგორც ახალ ხედვას, ახალ გზებს, აგრეთვე გაფრთხილებთ კიდევაც, რომ ფრთხილად იყოთ, გაფრთხილებთ ხიბლისაგან მაგალითად, რომ თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება, დიდი სიკეთე და რომ აი ამ წარმატებაში არ დაკარგოთ, ასე ვთქვათ, თქვენი სადავეები და არ და გადაეშვათ, ასე ვთქვათ, ფანტაზიებში და ყოველთვის გახსოვდეთ, რომ ყველანაირ წარმატებას სჭირდება მოფრთხილება. წარმატება როგორც მოდის, ისევე მიდის, თუ არ გაუფრთხილდით, ხო? ხიბლი აფუჭებს ყველაფერს. აი აქ ჩანს თქვენი თავიდან დაბადება. ახალი ციკლი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ რა აქვს ხედველობაში ამ თავიდან დაბადებაში. ვნახოთ. დინების მიყოლა, კი ბატონო, შეინარჩუნეთ წონასწორობა, შეინარჩუნეთ სიმშვიდე და მიყევით დინებას.
Adam n-a xot eclab. Irad urtir tobaz rogor xedas. Amnens vlab arakopt tab irad urtir tobaze. Arapers arman bopt. Irad urtir tobaz rogor xedas n-a xot aba. Samo mavlut raz gekmav sam qarot tken tami martebashi. Irad urtir tobastan dakavshirebit. Irad urtir tobastan dakavshirebit. Ak chans ragatsa. Sheliba ახალი ურთიერთობა, ახალი ბედნიერი, თქვენ ხედავთ აი რაღაცნაირად კმაყოფილს, ბედნიერს, გაცისკროვნებულს, აქ ჩანს 8-რვიანი ციფრის შეხვედრა, კარგი შეხვედრა და აი წინა წარმატების წინა პერიოდი რაღაც, სიმამაცე, გაბედულობა. აბა თქვენ აბა ნახოთ, აი ნახეთ თქვენი კმაყოფილება, თქვენი სიმწიფე, თქვენ გამოიჩენთ აი ამ ურთიერთობაში თქვენს გამოცდილებას, გამოცდილებას გამოიჩენთ, ვინაიდან წარსულში თქვენ სხვათაშორის ისეთი არასასურველი გამოცდილება ქონდათ. აი მთვარე აქ წარსულიც ჩანს. კი ბატონო, წარსულიდან მომდინარე ეს თქვენი სიბრძნე, რაც ჩანს აი აქ სიმწიფის სახით. Რას გიმზადებთ სამყარო პირად ურთიერთობაში? Pirat ურთიერთობაში ნახეთ, აქაც კიდევ აი ჩანს მთვარე, როგორც ეტყობა თქვენ გიჭირთ წარსულიდან გამოსვლა, წარსულში ხართ ჩაკეტილი. Pirat ურთიერთობასთან დაკავშირებით თქვენ ამჯობინებთ უფრო მარტო ყოფნას. Რატომ? Რატომ? Სამყაროში მაშინ არ იქნებოდა ორი სქესი, ქალი და მამაკაცი, ხო? Თქვენ მარტო არ უნდა იყოთ, თუმცა გაქვთ რაღაც ნიჭი, შემოქმედებით უნარიანობა, თავს კი გაიტანთ, მაგრამ ადამიანისთვის მაინც უპირველესია ოჯახი, გამრავლება, მეორე ნახევარი. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ნახოთ აბა როგორ ხედავს პირად ურთიერთობას. ოშოზენ ტარო. Ესე იგი თავიდან ამოვიდა პირადი ურთიერთობა, სადაც თქვენ შორს იჭერთ თავს, თითქოს არ ღებულობთ ამ პიროვნებას და ამ პიროვნებას არაფერი არ აქვს მიუღებელი. ერთგული პიროვნება ჩანს, მაგრამ რაღაცა თქვენ ჩაკეტილი ჩანხართ, იცით? Არიან ადამიანების ტიპები, რომლებიც თან უნდათ ურთიერთობაში ყოფნა, თან ვერ ბედავენ, თან არ უნდათ. ალბათ არ არიან სულიერად მომწიფებულები ამისოთ და იმიტომ მე ესე ვფიქრობ. Ба модит нахот пиради уртиертоба. Исев გამოცდილების მიღება, исев საკუთარ თავში ჩაღრმავება ჩანს და გადის ამასობაში ჩემოკარგო ძვირფასი წლები და ძვირფასი დრო. Აი ნახეთ, აქ კი ამოვიდა ახლა ასეთი ურთიერთობა, ორი ადამიანის ურთიერთობა, ორიანი, ანუ რაღაცა ურთიერთობის დაწყება ჩანს, კი ბატონო. Аба ამ ურთიერთობის გაგრძელება, გაგრძელების პერსპექტივა ნახოთ. Ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა ვნახოთ, რას გეგმავს სამყარო თქვენთან მიმართებაში. პერსპექტივა, ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ფორტუნა თქვენს მხარეს არის, ცვლილებების პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, ახალი ციკლი იწყება, აქაც აჩვენებს ახალ ციკლს. ჰარმონიზირება ხდება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც სულიერი გაწონასწორებულობა, მაგრამ იცით რა ხდება? Ай раз თავიდან გამოჩნდა ის პირადი ურთიერთობა, ის რაღაცომღაც აღარ ჩანს. რაღაცა პერიოდი ხართ თქვენ მარტო. მარტო ხართ და ფინანსებთან დაკავშირებით ხართ ახლოს, ფინანსებთან ხართ ახლოს, ფინანსებთან. Упро კარიერასთან ხართ და კარიერით ხართ დაინტერესებული. Аба ნახოთ თქვენი ცხოვრებით ერთობით. ძალიან კარგი, კი ბატონო. Გაერთეთ თქვენი ცხოვრებით, ვნახოთ აბა თქვენი მეორე ნახევარი. აჰა, როგორც იქნა გამოჩნდა, როგორც ეთქობა, ეს გაშლა არის ქალბატონებისთვის და გამოჩნდა ქალბატონიც. აი ნახეთ ლოტოსის ფურცელზე კარგად მოთავსებული ქალბატონი, რომელიც ბედნიერად გრძნობს თავს, ბედნიერად გრძნობს თავს. Марто, ай ак თავის სამყაროში, თავის სამყაროში. Თუმცა რა არის, იცით? Ай ეს ქალბატონი მოიაზრება კიდევ ფეხბზიმე ქალბატონად. Ვინც ელოდება შვილს, ვინც ელოდება
magatea dragața da o jachie baz an dragaț dragaț elote băco ai șeile bă gan curtil des ai titos ai amas care mă sam arăt pentru mi marte băși da pe curtii me baz dragața este ai năhet năhet esaris cetșchlis dedopali cetșchlis dedopali romelizari energie bi rugur energie bsez gazem tkuen is energie bi dage brunde bat da, ეს არის ძალიან ისეთი ნაყოფიერი არგანი, ნაყოფიერი გიმართლებთ თქვენ ყველაფერში. Შეიძლება როგორც პირად ურთიერთობაში, ისევე ფინანსურადაც გიმართლებთ და ნახოთ აბა. ცოტა არ იყოს დაღლილი ხართ. დაღლილი ხართ ემოციურად და გჭირდებათ დასვენება. Ნახოთ აბა როგორ ჩანხართ თქვენ. Აი ამოვიდა ბედნიერი არკანი, ბედნიერი არკანი, წარმატება ყველა ვარიანტში, ყველა მიმართულებით წარმატება ჩანს, როგორც პირად ურთიერთობაში, ასევე კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის მხრივ. Მოკლედ აი ასე იგი, მოდით ახლა ესე შევთანხმდეთ სამყარო თქვენთვის გეგმავს ყველაფერს კარგს, აი გაჩვენებთ ახლა ნახეთ. ყველაფერს კარგს გეგმავს. Ნახეთ რა სილამაზეა, რა არკანები ამოვიდა. Ფორტუნა თქვენს მხარეს არის, ბედის ბორბალი თქვენი ინტერესებით ბრუნავს. სიმშვიდე, ჰარმონიულობა. Გადაღლილი ხართ, კი ბატონო ჩანს, აი გადაღლილი ხართ და იცით უყურებთ თქვენ ცხოვრებას, როგორც რაღაც აი მშვიდად. Იცით უფრო მეტი სიმშვიდე გაქვთ ვიდრე წარსულში ქონდათ. Აი რაღაც თითქოს გამოხვედით რა მაგალ იმ ღელვიდან. Ან შეიძლება ამ პაროს რჩევებს გაიზიარებთ. Ან შეიძლება იმყოფებით უკვე აი ამ აღმოსალურ სიმშვიდეში, ასე ვთქვათ, და აკონტროლებთ თქვენს აზრებს, თქვენს მიდგომებს და თქვენ თავს ეუბნებით, რომ ამ დროს უნდა ვიყო მშვიდად. Ხო, თქვენ ალბათ ეკრანზე ხედავთ აი ამ ქვას, ხო? ეს არის ბუნებრივი, ნატურალური ქვა, ლაბრადორიტი. ნახეთ, ორი სახეა ზედ ამოტვიფრული, მამაკაცის და ქალბატონის სახე. Სამყაროში ორი ენერგია, ინ და იანის ენერგიები. Ამათ გარეშე, ну, აი სიცოცხლე არ იქნება ფაქტიურად. Ორი ენერგია გმართავს ჩვენ. Თუ რომელიმე ენერგია არასწორად მოქმედებს ორგანიზმში, ჩვენი ავადმყოფობაც აქედან იწყება, გესმით? Ამიტომ დაბალანსებულად უნდა იყოს ეს ორი ენერგია ჩვენს ორგანიზმში, ინ და იანის ენერგიები. Ეს არის ლაბრადორიტის ქვა, როგორც გითხარით და თვითონ ეს ქვა არის დამცავი. დამცავი ქვა არის და არეგულირებს ადამიანში და იმ სივრცეში, სადაც ეს ქვა არის, არეგულირებს აი ამ ორ ენერგეტიკას, ინ და იანის ენერგეტიკას. შეიძინეთ ეს ქვა, ლაბრადორიტი დაიმახსოვრეთ, ნახეთ როგორია. თითქოს შიგნიდან ანათებს, ისეთია. აი, ლამაზესია. Შეიძინეთ, ეს ერთგვარი დამცავია და დაგიცავთ, აი უარყოფითი ენერგიებისაგან დაგიცავთ, ნეგატიური ენერგიებისაგან დაგიცავთ. Ძალიან ძლიერი ქვა არის, ძალიან. Თან ამავე დროს დაარეგულირებს აი ამ ორ ენერგიას, ინ და იანის ენერგიებს. Ხო, აი ეს მინდოდა ძირითადად მეთქვა, ინფორმაცია მშვენიერი იყო, მშვიდობიანი იყო და სამყარო მშვიდობას გეგმავს თქვენთან მიმართებაში, ვინც ახლა მისმენთ თქვენ. ვიზედაც რეზონირდა ახლა ეს ინფორმაცია, მისთვის არის ეს, რომ ვიტყვენ აი ეს ბედნიერი დღეები. Მინდა გისურვოთ ბედნიერება და ჯანმრთელობა. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია. Იქ არის მითითებული ჩემი ტელეფონის ნომერი და ის აპლიკაციებიც, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზე არის საშუალებით თქვენსავე შეკითხებზე. Და ზეპირათაც შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. Დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტაროს კარტი. Ამა თუ იმ აპლიკაციაში, რომელსაც მოისურვებთ.
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.